ყიბულში 5 აპრილს მომხდარი ტრაგედია უკავშირდება ადამიანურ ფაქტორს და არა ბუნებრივ მოვლენას. ცოტახნის წინ 6 მეშახტის საქმეზე პროფკავშირებმა დასკვნა წარადგინა. 23-26 აპრილის პერიოდში შრომის დაცვის სფეროში უცხოელი ექსპერტების მიერ მინდელის სახელობის შახტში მოკვლევა ჩატარდა. ნინო ელიკაშვილი გვეტყვის, რა წერია დასკვნაში, რამ გამოიწვია ტრაგედია. Diahetunam, Sakartvelos propkavshirebis gaertinebam dges tsarmoadgina ukrainali ekspertebis dasqna, romelits mat 23-26 aprilis periodshi chaatares Mindelis shakhtshi da romis dasqnis mikhedvitats 2018 წლის 5 აპრილს მომხდარი ტრაგედია უკავშირდება არაბუნებრივ მოვლენებს და სამთო დარტყმას, არამედ ის უკავშირდება ადამიანურ გადაცნობებს და შრომითი უსაფრთხოების სისტემის გაუმართაობას. 21 გვერდიანი კვლევა ძირითადად ეხება Mindelis shakhtshi ქვანახშირის მოპოვების პირობებსა და შრომით უსაფრთხოებას, როგორც პროფკავშირების გაერთიანების თავმჯდომარე იაკლი პეტრიაშვილი ამბობს. კვლევა არ არის სრულყოფილი, გამომდინარე იქიდან, რომ მოკვლევის პერიოდში უწყებაში კომპანიაში მკვლევარებს არ ჰქონდათ გარკვეული დოკუმენტები, რომელიც გამოძიებამ ამოიღო, თუმცა პროფკავშირების გაერთიანებაში ამბობენ, რომ ზუსტია ის ინფორმაცია, რომელიც 2018 წლის 5 აპრილს მომხდარი ტრაგედიას ეხება, რომლის მიხედვითაც 6 მეშახტე დაიღუპა, ხოლო 3 დაშავდა. Ukrainian expert იმუშავეს, დადეს 21 გვერდიანი დასკვნა. დასკვნა ეხება როგორც იმ უბედურ შემთხვევას, რაზეც საზოგადოებას აქვს საუბარი და რაც ეს საზარელი ფაქტი ეს მოწმე გახდა ჩვენი საზოგადოება. გაგაცნობთ დასკვნის ვთქვათ ნაწილს და იმ მითქმა-მოთქმას გავცელებული ინფორმაციას, რომ ეს იყო ბუნებრივი მოვლენა, რომ ამ ბუნებრივ მოვლენას ყოველთვის შეიძლება ჰქონდეს ადგილი და აქედან გამომდინარე ინვესტორისთვის, ბიზნესმენისთვის, ვინც ფლობს ტრიბული შახტებს, მაშინ შახტები უნდა დაიკეტოს. რეალურად რასთან გვაქვს საქმე, რეალურად რა მოხდა ტრიბულში, დასკვნა ფაქტიურად სრულფასოვანი ვერ არის ორი მიზეზის გამო. ეს გახლავთ გამოძიების მიერ ამოღებული მასალები და საგამოძიებო მოქმედებები, რომელიც მიმდინარეობს და არ დასრულებულად ტრიბულთან დაკავშირებით, და ექსპერტიზის, ასევე სახელმწიფო უწყების დასკვნა გარდაცვლილების, ვთქვათ, ექსპერტულ მონაცემებთან დაკავშირებით. ძირითადად მეთანის, ნახშირის ოქსიდების და მსგავსი გაზების მუდმივ რეჟიმში გაზომვისა და დაფიქსირების სისტემა, რაც მნიშვნელოვან წილად, ასე ვთქვათ, ახდენს პრევენციას იმისას, რომ ყოველწუთას გვეცოდინება სად, რომელ უბანზე რა კონცენტრაციის, ასე ვთქვათ, საშუალება არსებობს. და მეორე, რაც უკვე დანერგა და ასევე ექსპლუატაციაში შევიდა, ეს არის სისტემა, როდესაც ყოველი მეშახტის გადაადგილება GPS-ის სისტემით კონტროლდება უკვე მიწის ზემოდან, ანუ ადგილი ვეღარ ეშინება. მაგალითად, სანამ დისპეჩერი არ დარწმუნდება, რომ ფეთქითი სამუშაო შესრულების დროს ყველა მეშახტი არ არის განლაგებული უსაფრთხო ადგილებში, წესისა და რეგის მიხედვით, იქ დაცული უნდა იყოს, ასე ვთქვათ, მანძილი აფეთქების ეპიცენტრიდან. Ukrainali ekspertebis dasqnashi aseve motsemulia rekomendatsiebi, romelits kompaniias shesatsrulebla duqe gadaegzavna.